Viņas mehānijā izdzīvoja, maši mehānijā galva, da ganzelierdi, aičueni sāhaldzlo molocu, čueni sāhaldzlo natura, cminda Ilija Martali, Čavčavadze. Ცირფასო ტელემაყურებლებო, გილოცავთ ახალი 2016 წლის შემოგზანებას. სიყვარულის, ერთსულოვნების, სიკეთისა და ღვთისმადლით საქართველოს გამთლიანების წელი ყოფილიყოს. მოგეხსენებათ, გასული 2015 წელი ქართველი კლასიკოსების ვაჟასა და აკაკის წლად იყო გამოცხადებული. ახლა გთავაზობთ სიუჟეტს, რომელიც ია ბედოიძე მოგვიმზადა. ყველას გილოცავ ჩობა ახალ წელს. ფეხბედნიერი ყოფილიყოს თქვენთვის ახალი 2016 წელი. უფლის წყალობა და მფარველობა არ მოკლებოდეთ. როდესაც ჩვენ საახალწლო გადაცემისთვის მზადება დავიწყეთ, გადაწყვიტეთ ყურადღება გაგვემახვილებინა იმ საკითხებზე, რომელიც 2015 წელს ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვეყნისთვის. 2015 წელი ვაჟას და აკაკის საიუბილეო თარიღია. რუსთაველის თეატრის მსახიობი ბაჩო ჩაჩიბაია ვაჟას საახალწლო ფიქრებით მოგვილოცავს ახალ წელს. გილოცავთ სრულიად საქართველოს შობა ახალ წელს. ჩვენ კაცთა ბუნების წესია,
მოლოდინ ისე უკეთესო მერმისის. უსათუ ოთხვალინდელი დღისაგან მოველით რასმე კარგს. ეს გვასულ გმულებს, ქვამხნევებს, ძალას გუმატებს. ყოველდღიურ ვარამს გვინელებს გულში და სიცოცხლესაც გვაყვარებს. ამ ახალ წლის დამდეგს ეს ფიქრი მოდის ძალა უნებურად. Რომ ყველა მოინანეოს წარსულის წლის შეცოდებანი და ახალს წელს მივეგებნეთ ახალის ძალით, მხნეობით, გულწრფელად და ჩავჭიდოთ ღრმად გულში ეს მცნება. სასაცავ ცხოვრობთ და რომელი ქვეყნის შვილებიცა ვართ, რომელი ქვეყნის პურით, ღვინით, წყლითა და ჰაერით საზრდოობთ, იმას ვარგოთ რა. ვაკითოთ იმის სასარგებლოდ ჩვენი ძალღონის დაგვარად რაც კი შეგვიძლია. Რომელი ასპარეზის უნდა იყოს ეკონომიური, ზნეობრივი, პედაგოგიური, ლიტერატურული და სხვა. თუ ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნისთვის ვიქნებით გარგნი, ჩვენ საკუთარ შინაურ საქმეს წავიყვანთ კარგად. მაშინ მთელი კაცობრიობისთვისაც სასარგებლონი ვიქნებით. ვაჟეს ეს სიტყვებიც, როგორც ყოველთვის ყველა დროში აქტუალურია. განსაკუთრებით დღეს. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას შობა ახალ წელს. გილოცავთ. ვინც მხნეა, ის ძლიერია. მაშინ მხნე იყავ და განძლიერდი. აი ჩვენი საახალწლო მოლოცვა. ჩვენი საახალწლო ნატრა. წმინდა ილია მართალი. ჭავჭავაძე. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს. ახლა წარმოგიდგენთ საახალწლო საჩუქარს, რომელსაც ჩვენი ტელევიზიის მუსიკალური პროდიუსერი ია საკანდელიძე გვთავაზობს. გილოცავთ ახალ წელს. სიტყვა ყოფილიყოს თქვენ ოჯახებში. მე მინდა ეს ახალი წელი მოგილოცოთ ძალიან ლამაზი სიმღერით. ინვა გურგულიას არაჩვეულებრივად ლამაზი სიმღერით, რომელსაც შეგისრულებენ ჩემი მეგობარი მარიკა ოსიტაშვილი და მისი არაჩვეულებრივი ორი მოსწავლე დები მაყაშვილები ელენე და თეკლე. რადგან მომეცა შესაძლებლობა, დიდი სიამოვნებით გილოცავთ ყველას ახალ წელს და თქვენს ოჯახებში ჯანმრთელობასთან, სიხარულთან, სიკეთესთან ერთად სულ შეერთდეს ლამაზი ქართული სიმღერა. ცისფერ ვარსკვლავებს შორით რომ გვიცინია უცებ მოვენადრები იქცევიან ფიფქება წვივიან და წვივიან სახს და ეზოს ბარავე ძას მოიპარავე მაგრამ ვერ ჩერდებია სათი დაუდნებია ვარსკვლავები ხდებია და ლურჯსაზე ხდებია სახს და ეზოს ძას მოიპარავე მაგრამ ვერ ჩერდებია სათი დაუდნებია ვარსკვლავები ხდებია და ლურჯსაზე წელი სასიამოვნო მოულოდნელობებით დასრულდა ტელეკომპანია ერთსულოვნებისთვის. მოდით ვნახოთ ნინო ბარამიძის მიერ მომზადებული სიუჟეტი. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ერთგულ ტელემაყურებელსა და სრულიად საქართველოს მინდა მიულოცოთ ამდეგი 2016 წელი. მინდა ეს წელი თქვენთვის ყოფილიყოს სიმშვიდის, სიკეთის, სიხარულის მომტანი. ჩვენს ქვეყანას კი პირველ რიგში რა თქმა უნდა
გამთლიანებას ვუსურებ, მსოფლიოში მშვიდობას ვუსურებ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით კლუბ ტრიუმფში, სადაც იმართება ჯორჯიან არტ ჰოლდინგის დაჯილდოების ცერემონიალი, სოფლის მაშენებელი, სადაც უამრავ ტელეკომპანიასა და ზოგადად კომპანიას შორის გამოარჩიეს ტელეკომპანია ერთსულოვნება და ჩვენ გვერდგო საპატიო ჯილდო სოფლის მაშენებელი 2015. სრულიად საქართველოს, ქართველებო გილოცავთ ახალწელს, მშვიდობიან წელიწადს გისურვებთ, აღმშენებლობას, განვითარებას, ყველაფერს იმას, რაც ჩვენთვის არის მთავარი პრიორიტეტი. ჩვენ წელს ჩავატარეთ ძალიან წარმატებული დაჯილდოების ცერემონიალი სოფლის მაშენებელმი, რომელიც ასახავს ქვეყანაში ყველა პოზიტიურ პროცესს, რომელიც ხდება კულტურაში, მედიაში, ბიზნესში და სახელმწიფოში. რაც დავრე მედია ნომინანტი წელს ყავდა ერთსულოვნება, ძალიან წარმატებული რეიტინგული მაღალპროფესიონალური ტელევიზია, რომელიც მუდმივად ზრუნავს საზოგადოების სულიერ ამაღლებაზე, წარდგენილია როგორც ორიგინალური სატელევიზიო ხედვისათვის. მიულოცავ ერთსულოვნებას. მიულოცავ, მიულოცავ საქართველოს, მიულოცავ და ჩვენს კომპანიას მიულოცავ ტელევიზიას. მე ვარ მაყურებელი თქვენი ტელევიზიდან, ძალიან სიამოვნებს. ერთმა დიდხანს ამყოფოს ჩვენი ქვეყანა თავის თქვენი კომპანიანაც. მიულოცავ, ერთგან სრულიად საქართველოს, მიულოცავ თვითონ ერთსულოვნებს და მე სურვილი მაქვს, რომ ერთსულოვანი იყოს როგორც ტელევიზია, მის სახელის იყოს საქართველო. მიულოცავ სრულიად საქართველოს, დამდეგ ახალწელს და მინდა რომ ყველაფერი იყოს კარგად და ყველა ჩვენი სურვილი რაც გვაქვს ჩათქმული, დადოსნური აუცილებლად ყველაფერი აგვისრულდეს, იყოს ჯანმრთელი, ბედნიერი და მშვიდობიანი წელი. ამას მოწყალობთ გისურვებთ და მერთი იყოს სრულიად საქართველოს მაგალითი. არაჩვეულებრივი ტელეკომპანია, არაჩვეულებრივი გადაცემები. თქვენ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევთ კლასიკურ მუსიკას და ხელოვნებას. იმის გარდა რომ უფრო ძალიან კარგი სრულიერი გადაცემებია, ასე რომ რა თქმა უნდა გისურვებთ საქართველოს. ბიუჯეტი ამ არაჩვეულებრივი კოლექტივის არის სულ რაღაც 800,000 ლარი. მე არც ერთი ტელევიზიის ბიუჯეტს არ შევადარებ და ამ მაუწყებლობას არა აქვს ისეთი გადაცემები დამაინტრიგებელი, სკანდალური, რომელმაც შეიძლება რეკლამა მოიზიდოს და სხვაგვარად ყურებადი გახდეს. შესაბამისად ფორმატი მას ვერასოდეს შეესრება და ღმერთმა ნუში აცვლევინოს. ძირფასო ტელემაყურებლებო, მათ ვინც ახლა შემოგვიერთდით, გილოცავთ ახალწელს, იხარეთ, იმრავლეთ და იდღეგრძელეთ. 2015 წლის მიწურულს კიდევ ერთი სასიამოვნო და მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს. 2016 წლის ზაფხულიდან უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა გვექნება ევროპაში. აი რა ბრძანა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ამ საკითხთან დაკავშირებით. საქართველო გადადგა დიდი ნაბიჯი ევროპისკენ და მე მინდა მოგახსენოთ, რომ ეს არის დიდი მიღწევა, დიდი ზეიმი ჩემი ქართველი ხალხისა და მათ შორის საქართველოს ეკლესიისა. ჩვენ ფიქრობთ არა მარტო იმაზე, ევროპა რას მოგვიტანს ჩვენ, ჩვენ ფიქრობთ იმის შესახებ, ჩვენ რას მოუტანთ, რას შევიტანთ ევროპაში. ვინც მხნეა, ის ძლიერია. მაშ მხნე იყავ და განძლიერდი. აი ჩვენი საახალწლო მოლოცვა. ჩვენი საახალწლო ნატრა. წმინდა ილია მართალი, ჭავჭავაძე. მოდით ახლა ერთად ვნახოთ, თუ როგორ უფრთხილდებიან და აცნობენ მსოფლიოს ჩვენს კულტურას უცხოეთში მცხოვრები ქართველები. ქრისტეს მიერ საყვარელო დანო და ძმანო, დასავლეთ ევროპის ეპარქიის სახელით მინდა მოგილოცოთ შობა დამდეგი შობა ახალი წელი, მინდა გისურვოთ სიყვარულის ქალაქიდან, პარიზიდან, ყველა დიდი სიყვარული, მშვიდობა და მინდა დიდი სიყვარული ყველა ქართველს, ჩვენ თანამემამულეს დიდი სიყვარულით მოგიწვნათ ეს მრავალჯამიერი, იმიტომ რომ ყველანი ბენატრებით მიყვარხართ და ჩვენ ცოცხლობ თქვენთვის და ვარსებობ თქვენთვის. და მიყვარხართ და ილოცეთ ჩვენთვის, რომ ჩვენ მალე დავბრუნდეთ ჩვენ სახლობაში.
გილოცავთ ახალ წელს. ეთნიკური და კულტურული მრავალფეროვნებით გამორჩეულ ჩვენს ქვეყანასა და მთელ კავკასიაში კეთილდღეობა და მშვიდობა გქონოდეს. ახლა კი ვნახოთ მარიამ ბეროშვილის საჩუქარი. ალბათ გასაკვირი არაა, როცა საქართველოსში მოღვაწე უცხოელები ცდილობენ ეზიარონ ჩვენს კულტურას. მოდით ნახოთ ჩვენი მომდევნო საჩუქარი, რომელიც ჟურნალისტმა ნია პატაშობა მოგვიმზადა. მოგესალმებით, გილოცავ ჩობა ახალ წელს. გისურვებთ, რომ ჩვენს ქვეყანაში ყოველთვის ყოფილიყოს მშვიდობა და სტაბილურობა. ჩვენს მოქალაქეებს კი ვუსურვებ ბედნიერებას, წინსვლას და ბევრ წარმატებებს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბრიტანეთის თავდაცვის ატაშეს ოჯახში, ჩვენთან ერთად არის კომპოზიტორი ქალბატონი ნანა კალანდაძე, რომელიც უფრო ახლოდან გაგვაცნობს მას. მოგესალმებით, ყველას გილოცავთ ჩობა ახალ წელს. გისურვებთ უფლისწყალობას, ჯანმრთელობას, ხავსა და ბარაქას. თქვენს და თქვენ ოჯახებს ძალიან მიყვარხართ ერთსულონების მაყურებლებო და ყოველთვის მინდა რომ თუკი რამე ხდება ახალი ჩემ ცხოვრებაში, ჩემ შემოქმედებაში, ოღონდ პირველი თქვენი ტელევიზია წარმოვაჩინო. დღეს საახალწო საჩუქრით მოვედი თქვენთან. ჩვენ ყოფილით, როგორც ნიამ თქვა, ბრიტანეთის თავდაცვის ატაშეს ოჯახში, ბატონი ნიკ და კარო ვილქსების ოჯახში. ბატონიკს ძალიან დიდი სურვილი გაუჩნდა ქართული სიმღერით მოელოცა ჩვენთვის ახალი წელი და მან შეარჩია რევას ლაღიძის უკტავი თბილისო. თუ რატომ შეარჩია, მოდი თავად მას ვკითხო და ალბათ გვეტყვის უკეთ. When Nana asked me to be involved in this. როდესაც ქალბატონმა ნანამ მკითხა თუ რას უმღერებდი, უპასუხე შევეცდები თბილისო ვიმღეროთკო. როდესაც მე არ ვარ საქართველოში, თუ კი რამე ამ ქვეყანას მახსენებს და ბედნიერებას მანიჭებს, ესაა სიმღერა თბილისო. რომელიც შემთთვის საქართველოს ნიშნავს. To me it just means Georgia. სანამ სიმღერით მოგვაწოთ ქართულ მაყურებელს, რას უსურვებთ ქართულ საზოგადოებას. And I would just like to start by wishing everybody in Georgia. მინდა ვუსურვო მშვიდობიანი და ბედნიერი შობა ახალი წელი. And a very happy new year. რამდენი ხანია საქართველოში ცხოვრობთ და რას მოგვაწევთ აქ? We have been living here for 2 years now. And I work within the British embassy. ორი წელია რაც აქ ვცხოვრობთ, მუშაობთ ბრიტანეთის საელჩოში. ჩემი ფუნქციაა საქართველოს სამხედრო ძალებს რეფორმებში დავეხმარო. აქ ვარ ჩემს მეუღლესთან, კეროლთან ერთად. ჩვენ გვყავს 4 შვილი. ისინი აქ არ არიან, მაგრამ კეროლმა გადაარჩინა და შეიფარა ძაღლები, რომლებიც ჩვენთან ცხოვრობენ. rescuing street dogs and helping them to find new homes.
თუ გაქვთ ოჯახური ტრადიცია საახალწლოდ? როგორც კი 12 საათი დადგება, მივდივართ მეზობელთან, მიგვაქვს ნახშირი, მონეტა და პური. ვაგაკუნებთ კარზე და მიგვაქვს სიკეთე. მადლობას გიხდით მასპინძლობისთვის. მე ჩვენს ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ მივულოცავ შობა ახალწელს, გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს და გიტოვებთ საჩუქრად ამ შესანიშნავ სიმღერას. ფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი შემოქმედებით ჯგუფი შეეცადა ახალი წელი მნიშვნელოვანი ინიციატივით დაიწყო. ახლა გთავაზობთ სიუჟეტს ქართული საზოგადო მოღვაწის, პუბლიცისტის, ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი მესვეურისა და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ წმინდანად შერაცხული დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმიდან, რომელიც თამარ არშაძე მოამზადა. Thank you.
მოგესალმებით, ვირფასო ტელემაყურებლებო, გილოცავთ შობა ახალწელს. სიკეთით, სიყვარულით, ერთსულოვნებითა და ღვთისმადლით სავსე წელიწადი ყოფილიყოს. მე ვინატრებდი 2016 წელს ერთად გვეზე იმოს საქართველოს გამთლიანება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სახლ-მუზეუმში, რომელიც ეკუთვნის ადამიანს, ვინც იყო ქალაქ თბილისის თავი. კავკასიაში სოფლის მეურნეობის, საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენელი, ქართული ენის ქომაგი. მეორე დემეტრე თავდადებულად წოდებული და განსაკუთრებული ღვაწლისათვის საქართველოს 60 ქულო ეკლესიის მიერ წმინდანად შერაცხილი დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმში. ეს ხეივანი თავის დიდებულებას 10 წლეულების შემდგომაც არ კარგავს. ამ ადგილზე ძვირფასო ტელემაყურებლებო დიმიტრი ყიფიანი ფაეტონით შემოდიოდა. აქვე ხდებოდა და იღებდა პირველად სადღესასწაულოდ სტუმრებს. მოგესალმებით, გილოცავთ ახალწელს. მადლობთ. ჩვენი დღევანდელი სტუმრობის მიზეზი და საახალწლო სურვილი სწორედ ის არის, რომ ძველი დიდება აღდგეს ამ სახლ-მუზეუმში. 1850-იან წლებიდან დიმიტრი ყიფიანის ეს სახლი და კარბიდამო იყო კულტურის ცენტრი ფაქტიურად. აქ სტუმრობდნენ თბილისიდან, სხვადასხვა რაიონებიდან იმ დროის საზოგადო მოღვაწეები და გამოუვლელად იყვნენ თითქმის დიმიტრისთან. და ხშირად იმართებოდა აქ საუბრები ერის სასიკეთოთ, ერის სიყვარულზე და ასე შემდეგ. განსაკუთრებით დიმიტრი ყიფიანს ახლო ურთიერთობა ჰქონდა აკაკი წერეთელთან, რომელიც ხშირად დაიარებოდა სტუმრად დიმიტრი ყიფიანთან. როდესაც გადასახლება მიუსაჯეს დიმიტრი ყიფიანის სანახავად, ამოვიდა მაშინ აკაკი წერეთელი და აკაკი ამბობს: გამოუცა მისმა მხიარულმა სახემაო, როდესაც შემატყო დაღრეჯილებაო, დიმიტრი ყიფიანმა მითხრაო სიცილითო: ნუ გსურ ჩემი ეს ღვთისწყალობაო. მინდა დიმიტრი ყიფიანის იმედი სანატრელია ამ ახალ წელს ჩვენი სამშობლოსთვის და ქვეყნისთვის და ვიმედოვნებთ, რომ ვისთვისაც დღეს აქ ჩვენ შევიკრიბეთ, 2016 წელი სასიკეთო იქნება ამ სახლ-მუზეუმისთვის. ბატონებული ვარ. წარმოგზავნეთ. გილოცავთ ახალ წელს. გილოცავთ ახალ წელს. დავას დაესწარით. როგორი მოლოდინი გაქვთ 2016 წლის? 2015 წელი ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო იმით, რომ პროექტი არსებობს დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმში. მე დიდ იმედებს და მოლოდინი მაქვს, რომ 2016 წელს მთელი საქართველოს ხელისუფლება, საზოგადოება გაერთიანდება და ვიხილავთ ამ პროექტის განხორციელებას. მოხარულები ვართ, რომ დღეს ჩვენთან სტუმრად ახართ. ძალიან მოხარულები, იმიტომ რომ ეს პრობლემა აქტუალურია და ალბათ ამ წელს უნდა ჩაბარდეს. სამომავლოდ უნდა გვესტუმროთ რესტავრირებულ მუზეუმში და ერთად ვიზეიმოთ ეს დღე. თქვენ დღეს ჩვენ საჩუქრად მოგვიტანეთ იმედი, რომელსაც დიმიტრი ყიფიანი არასოდეს არ კარგავდა და რომელიც არასდროს კვდება. თქვენც იგივეს გისურვებით, არასოდეს დაგეკარგოთ იმედი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ახლა ჩვენთან ერთად სახლ-მუზეუმში ბატონი ნიკა ანთიძე იმყოფება. გილოცავთ ბატონო ნიკა. შობა ახალ წელს, სიკეთის და ერთსულოვნების წელი ყოფილიყოს თქვენთვის და სრულიად საქართველოსთვის. სარგებლობ შემთხვევით და მთელს ქვეყანას მიულოცავ და ამდენ ახალ წელს. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბევრ კულტურულ მემკვიდრეობის ძეგლებზე გვიწევს მუშაობა და საზოგადოებისთვის ცნობილია. მაგრამ განსაკუთრებულ როლს მივანიჭებდი დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმს და დიდ მადლობას გადავხდიდი თვითონ მუზეუმის თანამშრომლებს გამომდინარე იქიდან, რომ ისინი დღე და ღამე შრომობდნენ, რათა მიეპყროთ, ასე თქვა, სახელმწიფო ყურადღება და მოახერხეს კიდევაც ჩვენ მომამზადეთ მისი ამ სახლ-მუზეუმის სარეაბილიტაციო პროექტი და ეხლა მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, თუ როგორ დავიწყოთ თვითონ ფიზიკური სამუშაოები. პროექტი არ არის ფიანი, საკმაოდ ძვირია, მაგრამ სახელმწიფო ამისთვის მზად არის, რომ ამ უნიკალური ადამიანის სახლ-მუზეუმი იყოს რეაბილიტირებული. ასე რომ საზოგადოებისთვისაც უკვე ცნობილი არის და არაერთხელ ითქვა ამ პროექტის შესახებ, წარდგენილი იყო. მაგრამ მე უფრო დეტალურად ვიტყვი, რომ ამ სახლს დაუბრუნდება თავისი ისტორიული სახე, როგორ სახლში ცხოვრობდა ბატონი დიმიტრი
და მისი გარემო იქნება მთლიანად შენარჩუნებული. აქ არის თანამედროვე ნაგებობებიც, რომელიც ადაპტაციაც მოხდება დღევანდელი გამოწვევებთან, ასე ვთქვათ, ადაპტირებისთვის. Და მე ვფიქრობ, რომ 2016-ში სამუშაოები, როდესაც დაიწყება, ჩვენი ქვეყნისთვის მართლა საზეიმო იქნება ამ სამუშაოების დაწყების გახსნა. Არ ვსაუბრობ დასრულებაზე, რა თქმა უნდა, დასრულება უფრო მნიშვნელოვანი. მივესალმებით ამ ინიციატივას და ტელევიზია ერთსულოვნებად მზად არის თანადგომა გაგიწიოთ და ვიმედოვნებთ, რომ მომავალი თაობისთვის ეს იქნება სახლი, სადაც ქართული სულის ზეიმი ყოველთვის იქნება. რა თქმა უნდა, და მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვეღვიძ ყველა იმ ადამიანს, ვინც პროექტის დაფინანსებაში მიიღო მონაწილეობა. ეს იყო სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ბიუჯეტიდან გამოყოფილი, ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის პირადი, ასე ვთქვათ, დავალებით, ბატონი მიხეილ გიორგაძის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ძალის ხმებით, და პროექტი მომზადებულია და პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ნახევარი საქმე, ასე ვთქვათ, რაც თავარი არის, პროექტი გვაქვს. ეხლა არის უკვე ფინანსებზე დამოკიდებული, რაზეც მუშაობთ და აუცილებლად იქნება 2016 წელი იმედიანად იწყება, ვინაიდან სახელმწიფო აქცენტს ღირებულებებზე აკეთებს. გილოცავთ შობა ახალ წელს, სიხარულის მომტანი ყოფილიყოს და რაც თავარია, ჩვენ ახლა სახმუზეუმში სადაც ვართ, ნამდვილად ცოტა რთულია საახალწლო განწყობა შექმნა, მაგრამ რეალურია გქონდეს იმედი იმისა, რომ მომავალ წელს თუ არა 2017-ში მაინც ამ სახლმუზეუმის გახსნას აღნიშნავთ ყველა ერთად. გილოცავთ შობა ახალ წელს, უსქესურად ბედნიერებას და წარმატებებს. საახალწლო განწყობა გამომდინარე გარემო ფაქტორებიდან შეიძლება რთული იყოს, მაგრამ იმდენად დიდი მოღვაწე სახლმუზეუმში მოყვებით, როგორც სულიერი, როგორც საეკლესიო მოღვაწე, როგორც წმინდანი და როგორც ერისკაცი და საერისკაცო მოღვაწე, რომ ეს სულიერ სიხარულსა და სულიერ საშობაო განწყობას გვიქმნის ბუნებრივი, ასე რომ ვფიქრობ, რომ გარემო ამას ვერ შეუშლის ხელს. შთაბეჭდილება, რომელიც ჩვენ ერთად მივიღეთ, როდესაც ნახეთ სამლოცველო, სადაც დიმიტრი ყიფიანი ერს ავედრებდა უფალს. ეს არის, მე ვფიქრობ, რომ ესეთი ტიპის სალოცავი, უამრავი სალოცავი მინახე, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ესევე ჩვენი ქვეყნის ფარგლებს მიღმა, უამრავ სიწმინდესთან მქონია შეხება, მაგრამ ესე ორიგინალური სალოცავი, რაც ნახეთ დიმიტრი ყიფიანის სახლმუზეუმში, არის მართლა საოცრება და ამიტომ იყო ძალიან გამორჩეული ადამიანი, ამიტომ არის წმინდანი და ამიტომ შეარაცხა ქართულმა ეკლესიამ 2007 წელს დიმიტრი ყიფიანი როგორც წმინდანი. მე მინდა საზოგადოებას ვთხოვ და მოუწოდო ესეთი არა ჩვენ ვიმყოფებით კიდევ ერთხელ აღნიშნავ ამ საოცარ ადგილას, რომელიც დიმიტრი ყიფიანის სახლმუზეუმი ქვედა, რომელიც გახლავთ სარეაბილიტაციო. მე ვფიქრობ, საქართველოში არის უამრავი ქველმოქმედი ბიზნესმენი, უამრავი საზოგადო მოღვაწე, რომელიც შეუძლია თავის სული შეიტანოს ამ სახლის რეაბილიტაციაში. ჩვენ ხელოვნებისა და კულტურის განვითარების ფონდი წმინდა ანდრიას ჯვარი და საზოგადოებრივი კოლეჯი სპექტრი მზადა ვართ ამაში ჩავერთოთ. ჩვენი ექსპერტები, ჩვენი სპეციალისტები, ჩვენ მზადა ვართ ნებისმიერ დროს მოვავლინოთ აქ ჯგუფები, რომლებიც იმუშავებენ ამ სახლის რესტავრაციაზე. ჩვენთან ერთად, ბატონო, მათ კიდევ არიან ადამიანები, რომლებიც ჩვენი მასპინძლები არიან და გარდა ამისა ყავს ჩვენ დიმიტრი ყიფიანის შთამომავალი, რომელიც მეშვიდე თაობაა. გილოცავთ შობასა და ახალ წელს, გისურვებთ მშვიდობას და ჩაფიქრებული გეგმების განხორციელებას. სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ეს არის ადგილი, საიდანაც დიმიტრი ყიფიანი სტუმრებს ეგებებოდა ხოლმე. საერთოდ ვიცით, რომ მას განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა დღესასწაულების მიმართ. ყოველთვის ცდილობდა, რომ ეს დღე ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან ერთად გაეტარებინა. უპირველესად ის მიდიოდა ხოლმე ეკლესიაში მოსალოცად, შემდეგ შინ ბრუნდებოდა ქართულ სამოში გამოწყობილი და სტუმრებს ისე ეგებებოდა. მინდა რომ გისროთ თავისუფლება, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მოხარული ვარ, რომ შემიძლია ამ ყველაფრის თამამად მოყოლა თქვენთვის. მახსოვს, ბებია სახლშიც კი ჩურჩულით მიყვებოდა, რომ ვერ ამხელდა ლექსი დიმიტრი ყიფიანის ხსოვნას, რომ ეძღვნებოდა. მინდა რომ გისროთ მშვიდობიანი და თავისუფალი წელიწადი. საფიროს ხმელეც ურმუხტო, შემოსამშობლო მხარეო. შენი ვარ შენთვის მოგდები, შენზე დვე მგლოვიარეო. ჰოვდელა ბადელი, ჰოვდელია, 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 დელი დელა დელა, აბა ჰოვდელი სოდი. Please, please.
გულმა და გულმა შენს ნახვას დავეჩქარეო. ოდელა ბადელი ოდელიო. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ძვირფასო ტელემაყურებლებო შობა ახალი წლის დღესასწაულს. იმედი გვაქვს 2016 წელი ღვთისწყალობის წმინდა დიმიტრი ყიფიანის შემწეობით და ჩვენი ერთსულოვნებით ამ სახლ-მუზეუმისთვის სასიკეთო იქნება. ძვირფასო ტელემაყურებლებო, როგორც მოგეხსენებათ, იუნესკომ 2016 წელი მსოფლიოში შოთა რუსთაველის წლად გამოაცხადა. მოდით ნახოთ შემდეგი საჩუქარი თამარ თაგვაძისგან. ფეხბედნიერი ყოფილიყოს ახალი 2016 წელი. ანსამბლი მძლევარია ახლა ჩვენთან ერთად. 2016 წელი იუნესკომ მსოფლიოში შოთა რუსთაველის წლად გამოაცხადა. ის სვანური საფერხულო სიმღერა, რომელიც ახლა შესრულდება, მომავალ წელს ხშირად გაჟღერდება ძლევარის კონცერტებზე, როგორც საქართველოში, ასევე ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. თამარ დეთფალ, თაია მარალი, უკვე მრავალი საუკუნია გაისმის დედამიწის საგანძურში ჩართულ ქართველი ხალხის უდიდეს სულიერ მონაპოვარში, ქართულ ხალხურ სიმღერაში. თამარ მეფის სადიდებლით გილოცავთ ახალ 2016 წელს. Oh!
ქართული თვალსაზრისით 2015 წელი საკმაოდ წარმატებული იყო. ჩატარდა ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიადა. გამოვლინდნენ ჩემპიონები და მედალოსნები. საერთაშორისო შეჯიბრებებში ჩვენმა სპორტსმენებმა საერთო ჯამში 980 მედალი მოიპოვეს. ცალკე აღნიშნვის ღირსია რაგბი. მოდით ერთად ვნახოთ ქეთი ვაშაკიძის მიერ მომზადებული სიუჟეტი. მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო ტელემაყურებლებო, გილოცავთ შობა ახალწელს. ჩვენ გვაქვს თქვენთვის საჩუქარი, მიმყოფებით ესტონეთის ელჩის პრიტურკის რეზიდენციაში, სადაც შეკრებილები არიან ის ადამიანები, ვისაც ძალიან უყვართ საქართველო, უყვართ ქართული სიმღერა. ახლა ჩვენთან ერთად არის ადამიანი, ვინც დიდ სიხარულს ანიჭებს საქართველოს ქართველ მორაგბეებთან ერთად. მილტონ ჰეიკი. გთხოვთ მიულოცოთ ჩვენს მაყურებელს ახალი წელი. გილოცავთ ახალწელს. ქართული რაგბისთვის და ჩვენთვის ძალიან წარმატებული იყო ეს წელი. მე მორაგბეთა მწვრთნელი ვარ, ნანაკი ჩემშულს, მოლის ქართულ სიმღერას ასწავლის. მოლის ჩვენთვის აქვს საჩუქარი, ის შეგვისრულებს ქართულ სიმღერას და ვისთან ერთად შეასრულებ? აჩიკო ნიჟარაძე. გარეთო და გულში მაინც დარია, შენთან მომაშენ თქმა მიხარია. ახალ წელს ჩვენ არ გემშვიდობებით დაგიბრუნდებით ოჯახის მასპინძლებთან ერთად. 2016 წელი იმედით იწყება. სულ რამდენიმე დღის წინ ჩინეთიდან საქართველოში მატარებელი შემოვიდა, რაც იმის მანიშნებელია, რომ ჩვენი ქვეყნის ისტორიული ფუნქციის აღდგენა იწყება. საქართველო ყოველთვის იყო მსოფლიო კულტურის გზაჯვარედინზე. ნახოთ ესტონელების საჩუქარი ჩვენი ტელემაყურებლებისთვის. მათ ანი პაპასკირი ესტუმრა. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, პროგრამა სიახლენის სახელით გილოცავ ჩობა ახალწელს. გისურვებთ, რომ 2016 წელი ყოფილიყოს მშვიდობით, სიხარულით, სიყვარულით, ბედნიერებით, ხვავითა და ბარაქით გამორჩეული წელიწადია. ვეცდებით, რომ დღევანდელი საზეიმო განწყობა ძალიან საინტერესო საჩუქრით კიდევ უფრო აგიმაღლოთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოში ესტონეთის ელჩ ბატონ პრიტურკის ოჯახში. მისი მეუღლე ქალბატონი პრიტურკი სპეციალურად ჩვენი ერთგული მაყურებლისთვის ვაჟიშვილთან ტობიასთან ერთად ქართულად იმღერებს. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი გადამღები ჯგუფი ვიმყოფებოდით ტალინში, თუმცა ეს იყო გაზაფხულზე, ახლა კი გვაინტერესებს, როგორ ხვდებიან ესტონელი ხალხი ახალწელს. ქალბატონო, პირიო, რომ გითხრათ, როგორ ხვდებით ახალწელს ესტონეთში, როგორი ტრადიციები გაქვთ? Our Christmas is also ჩვენთვისაც ქრისტეშობის დღესასწაული საოჯახო დღესასწაულია, რომელსაც ერთად ხვდებით. სამსახურიდან ვიღებთ შვაბულებას. ეს არის ჯანჯაფილის პურის სახლი, რომელიც მეუღლესა და ჩვენს ბიჭებთან ერთად გამოვაცხეთ. ესტონეთში შობის დღესასწაულზე ჯანჯაფილის პურის სახლი ძალიან მნიშვნელოვანია. ამ სახლის არქიტექტორი ტობიასია. ახლა კი დავბრუნდეთ საქართველოში. საინტერესოა, რომელი ქართული ტრადიცია უყვარს ქალბატონ პირიოს განსაკუთრებულად და როგორ მოამზადა მან ქართული სიმღერა? ქალბატონო, So I really like about the ძალიან მომწონს საქართველოში ქრისტეშობის დღესასწაულის ტრადიცია. ჩემთვის ძალიან ემოციურია, როდესაც ხალხი, ბავშვები, ქალაქში ალილოზე დადიან. ყველანი ერთად მიდიან ტაძარში და მღერიან ალილოს. ჩვენს ძალიან გაგვიმართლა, რადგან გვაქვს საშუალება შევისწავლოთ ქართული სიმღერა და ვეზიაროთ ქართულ ტრადიციას. ამაში ჩვენი მასწავლებელი ნანა კალანდაძე გვეხმარება. So we have been very lucky because in
in order to learn Georgian songs and learn about Georgian culture. We are very lucky to have Nana Kalandadze as our teacher. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს. ახლა წარმოგიდგენთ საახალწლო საჩუქარს მარიამ ბაგრატიონისგან. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. მინდა უპირველეს ყოვლისა მოგილოცოთ ახალი წელი. გისურვოთ პირველ რიგში უფლისწყალობა, ერთსულობა ყველგან და ყველაფერში. გისურვოთ ძალიან დიდი სიკეთე, ბედნიერება თითოეულ თქვენგანს, თქვენს ოჯახებში და თითოეული თქვენი სურვილის ასრულება. ჩვენი სტუმრები არიან ანსამბლი ორერა. ბატონი გენონა დირაშვილი, მოგესალმებით ბატონო გენო, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ მობრძანდით თქვენ, იმიტომ დაგასახელეთ, იმიტომ რომ თქვენ ბრძანდებით ამ ანსამბლის ხელმძღვანელი და სხვათა შორის თებერვალში ახლა გისრულდება 55 წლის იუბილე, ხო? საიდან იცით რა? Ну, აი, არ ვიცი, მე ყველაფერი. სრულიად საქართველოს მიულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს, მინდა უსურო შვიდობა, მინდა რომ ყველა ოჯახმა გაიხაროს რა ამ 2016 წელს. ჩემო ძვირფასება ხოლო ახლა კი დადგა ის დრო, როდესაც ეს არაჩვეულებრივი და ყველასათვის უსაყვარლესი ანსამბლი შეგვისრულებს ნამდვილად საოცარ სიმღერას, რომელიც სწორედ რომ შობა ახალწელს შეესაბამება. ეს გახლავთ სიმღერა მრავალგვარი. ჩვენი ქვეყნი სადიდა კლასერთან ვერიცუ გაიხარე ამ მერინერო Ахлис плебацьებაში ვინდა გარდავწელ, ჩვენმა ჩანთმას უნდა იჟღერო. დაუმარჯო ჩვენ სიყვარულს ვეფუძეთ დაჭე, სამწეოთ დასაბედიერო. Unda itsno kuma kuli kuli kuikmokme Chwen tbilishi sakartvelos kheli kulike Sitoskle da sikvaruli, sinakle da sikharuli Mraval, mraval jamier
სიცოცხლე და სიყვარული, სიცოცხლე და სიყვარული, მრავალ, მრავალ ჯამიე. დაიწყოს გულმაგური გული გვიხმობ მე ჩვენ თბილისში საქართველოს ხელი გურიჯე სიცოცხლე და სიყვარული სინათლე და სიყვარული მრავალ მრავალ ჯამიე სიცოცხლე და სიყვარული სინათლე და სიყვარული მრავალ მრავალ ჯამიე შენ წერტი თავშენი მიდა უნდა დაგიკოს რომ დედა ხარ და ალბათ გამიგე არ მოვაკლებ ლავაშალე იხარე და იწივალე მრავალ მრავალ ჯამიე თამარ ცკიტიშვილი წარმოგვიდგენს საქართველოში მოღვაწე ქართულ კულტურაზე შეყვარებულ კიდევ ერთ ოჯახს გილოცავ ჩვენი საყვარელო ტელემაყურებლებო გილოცავთ 2016 წელს გისურვებთ ღვთისწყალობას, ბედნიერებას, ჯანმრთელობას და ყველა სურვილის ასრულებას, განსაკუთრებით ჩვენი სამშობლოს საკეთილ დღეად. ჩვენ ხარ ვიყოფებით ჩვენს მეგობარ ოჯახში, ქართულ ნორვეგიულ ოჯახში, რომელიც ჩვენი ტელევიზიის ძალიან ხშირი სტუმარი და ჩვენი გადაცემის კვირიაკის მეგობარია. სწორედ ამიტომაც მომიხაროთ აქეთ და ჩვენ მინდა განსაკუთრებულად მოულოცოთ ვასვენს და თამარს და ლუკას მათ შვილს, რომლებიც ყოველთვის ძალიან კარგი მასპინძლები არიან და პირველ რიგში მინდა კითხოს ვენს, რომ როგორი იყო ნორვეგიაში ახალი წელი, როგორ ხვდებოდით, როგორი იყო თქვენი ტრადიცია? გამარჯობათ, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა. ნორვეგიაში რაღაც განსხვავებები კი არის, ასეთი სულ განსხვავებული რო არის, ეგ არ არის, მაგრამ პირველ რიგში აქ რო თოვლის ბაბუა მოდის ახალ ეგრე არ არის ნორვეგიაში. ესე იგი თოვლის ბაბუა მოდის უფრო შობის დროს, რომელიც ნორვეგიაში არის 24-25 დეკემბერს. თორემ ახალწლოთ იგივე მომენტები არის, ოჯახთან ერთად არიან ხოლმე ადამიანები და მე 12 საათი ხდება ერთი ამბავი, რა თქმა უნდა, როგორც აქ როგორც არის. ბაკო, შენთვის თუ იყო უცხო ნორვეგიული ახალი წელი და თუ შეხვედრი ხარ იქ ახალ წელს? ეს არ ვეკითხები, იმიტომ რომ ხშირად შეხვედრია ჩვენ. ძალიან ჩვეულებრივია ჩემი გადასახლება. საქართველოში მიჩვეული რომ როგორ ხდები ჩვენ ახალ წელს. ახალ წელს ძალიან ჩვეულებრივია ცდები, მაგრამ აი შობისთვის მართლა განსაკუთრებულად ემზადებიან. სხვათა შორის ჩვენი ძა რაიონში არის გათხოვილი და იქ უფრო იცავენ ტრადიციებს. აი მეორე დღეს მაგალითად მოდიან ათესავები, ну, დედმამიშვილები. და შვენის სიძეს აქვს ბევრი დედმამიშვილი. მგონი 4 თუ 5, ხო? არა, 6. უი, 6. ვა, რაც მახსოვს. ოღონდ 6 დაძმა მოდის თავისი ოჯახით, წარმოიდგინეთ ახლა ყველაზე ხო, იქნებიან მეორე დღეს. და მართლა ძალიან მომეწონა ეს. მე არ მეგონა ეს ნორვეგიაში თუ ხდებოდა, იმიტომ რომ ხეგან არ მინახავს და ამათთან იყო და მომეწონა ძალიან. ფრობას ყველიან ერთად ხო და ძალიან კარგი იყო. გასაკუთრებული სიხარული. კი, მომეწონა. მოგეხსენებათ, თაკო არის მხატვარი, პოეტი და სვენი არის, მე ვიტყოდი რომ ჩვენთვის სვენი არის ევროპაში საქართველოს კულტურის ვიზა, ესე რომ თქვა სიმბოლო რაღაცნაირად, რომელმაც აი არა მარტო თვითონ, არამედ ნორვეგიაში ძალიან ბევრს და თავის მეგობრებსაც შეაყვარა ქართული, არა მხოლოდ სიმღერა, არამედ ქართული კულტურა და ქართული ფოლკლორი. სწორედ ამიტომ ჩვენ გათავწყვიტეთ, რომ სწორედ სვენის სიმღერით მოგველოცა თქვენთვის ახალი წელი. გო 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 შავთვალა Go, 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 go
Pichma she mogitwala Pichma she mogitwala Чоба ახალწელს. გადაცემის ბოლოს გთავაზობთ კიდევ ერთ სიუჟეტს. მიქაბერიძეების მრავალშვილიან მუსიკალურ ოჯახს ჩვენი ჟურნალისტები ლევან სილაგავა და ქეთი ქებაძე ესტუმრნენ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, გილოცავთ შობა ახალწელს. ახლა ჩვენ ვიმყოფებით საქართველოს სახალხო არტისტის ლოტბარის ბატონ რამინ მიქაბერიძის ოჯახში. გილოცავთ ბატონო რამინ. გილოცავ სრულიად საქართველოს, ჩემს საყვარელ ხალხს. ჩემი მრავალრიცხოვანი ოჯახით ბედნიერის მომტანი ყოფილი იყოს 2016 წელი თუკი რამე გულს გაკლიათ გასულ წლებში აი ახალ წელს მოეტანოს ეს სიხარული და ბედნიერება თქვენთვის და ჩემი საქართველოსთვის და მე ვუსურვებდი საქართველოს რომ ჩვენზე ნაკლები შვილი არ ყოლოდეს არც ერთ ოჯახს გამრავლებას და ბედნიერებას უსურვებდი ჩემ ქართველებს მეც მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო პირველ რიგში გილოცავთ შობა ახალ წელს ჩვენ ვიცით რომ საჩუქარი გაქვთ ერთსულოვნების მაყურებლისთვის სიამოვნებით ჩვენი საჩუქარი ალბათ მოსალოდნელიც არის რომ სიმღერა იქნება ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი საახალწლო გადაცემა ამით დასრულებულია. გემშვიდობებით ყველას. გისურვებთ წარმატებას, წინსვლას. ნაყოფიერი და ერთსულოვნები ცავსე ყოფილიყოს 2016 წელი. გილოცავთ შობა ახალწელს. ვინც მხნეა, ის ძლიერია. მაშინ მხნე იყავ და განძლიერდი. აი ჩვენი საახალწლო მოლოცვა. ჩვენი საახალწლო ნატრა. წმინდა ილია მართალი ჭავჭავაძე